სახელმწიფო იდეალურ სახელმწიფო რა არის, როის არ ჩანს. ჰო. Da, cu la peri mușeops. Mă gândesc că nu ulep timeris de Ameris, Morig epizod, ce nu da cincealaze nica ca o dată tradițional, vart gândesc mi-s amale, da, tu ești, pe domnul Gemal Cos, o Gieșuli, stupda, masa ule belita, matematicosi, da, Zalian Mișnulo, ne gândesc mi-s șansa de singa uge, Zalian Mișnulo, în Cignis, Tana Auto, Windows, Scartuli, versii, să se ducă terminologii, da, cada cartulevis, se gita în autor, da, Italian, Jupasia, se simte mai ce ce. Ești înțelep și că te o dau, tu da, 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 computer și rogo și el va ios ragaț, ho, este, este droar de acolo. Problema este că Italia s-a interesat pentru că nu mă dați un regulă. S-a interesat Tavia, este un del Tavia, s-a dat iseti momenti min da agonisnu. Romelic, dar mă gândesc, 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 mă Da, ახლა ამერიკაში ჩასვლა სერიოზული პრობლემა. Და თუ მაინდა მაინც კუნძული გინდა წარმოვიდგინოთ, ეგეთი ვარიანტებიც გვაქვს ანალოგიური, შეგვიძლია აგოთ ავსტრალია, რომელიც დიდი კუნძულია. Დიდი კონტინენტად ჩავთვალოთ, დიდი კუნძულია თავისი, ან გინდა ახალი ზელანდია, რომელიც ზუსტად ანალოგიურად ფორმირდა. ჩასულ ადამიანებმა შექმნეს ძალიან კარგი პირობები, ასე ვთქვათ, ცხოვრების კარგი პირობები. Da, ისაკუთრეს, ასე ვთქვათ, უკვე ჩათვალეს, რომ ის მათი არის და ახლები, რატომღაც აღარნა ჩამოვიდნენ. ეს არის ეს. თუმცა არის ერთი ნიუანსი ძალიან სერიოზული. ეს არის ქვეყნები, სადაც ცხოვრების პირობები შეიქმნა კარგი და ამის მერე დაიწყო აკრძალვები ახლად ჩამოსულ ადამიანებზე. Მაგრამ ეს მხოლოდ ასეთ ქვეყნებში ხდება და სხვა ქვეყნებში ხდება პირიქით, საიდანაც გარბოდნენ ხოლმე, მაგალითად საბჭოთა კავშირიდან და ყოველთვის გარბოდა ხალხი. აქ არავინ არ მორგოდა. გარბოდნენ. აღმოსავლეთ გერმანიიდან გარბოდნენ დასავლეთ გერმანიაში და იმ კედელზე ბევრი ადამიანი. ხო, არ უშვებდნენ, ხო. იმ კედელზე ბევრი მოუკლავთ, როცა გადადიოდნენ იქ. ჩინეთიდან გარბოდა ხალხი და ნუ ერთ სიტყვით ძალიან ბევრი ის არის, რომელიც გარბისდა. Მე პირიქით გამორბოდეს თუ რაღაცა პოლიტიკური ის არის მაგალითად ამერიკიდან არის ხო ხო ეგეთი შემთხვევა თითქმის არ გამიგია ანუ თუ კარგი პირობები შეიქმნება მაშინ ხალხს პირიქით გაქცევა კი არა მოსვლა უნდა და ეს ცოტა გრძელი შეიძლება გამომივიდა მაგრამ ამ მინდა აუცილებლად ხაზი გავუსვა რომ ზუსტად ანალოგიური პირობები იყო შვედეთში 19 საუკუნის შუა ხანებამდე შვედეთთან ხალხი გარბოდა და მაშინდელ პრესაში 18 საუკუნეში 19 საუკუნეში რაც გაზეთებს გამოდიოდა იწერებოდა რომ შვედებიო არიანო ზარმაცებიო მუშაობა ეზარებათო და ხო კარგი პირობებისთვისო მიდიანო საზღვარგარეთო ხო და მე რა ვიცი რაღაც მიწერია კიდეც ეს შეკითხვა შვედეთის გარეშე მიწერი, აბა თუ იცით რომელ ქვეყანაზე და რომელ ხალხზე ეს ნათქვამი, შვედები ჩვენ წარმოდგენაში ასეთი პუნქტუალურები, ასეთი შრომისმოყვარეები, ასეთი ანუ ამ დროს თუ ზარმაცები ყოფილან და რატომ იყვნენ ზარმაცები? იმიტომ რომ შესაბამისი პირობები იყო მაშინ იმისთვის რომ არ ემუშავოთ თავის ქვეყანაში და წასულიყო სხვა შედეგი ასე ხო ხო თუ შედეგს ვერ ხედავ და გარბოდა და ჩვენთანაც ამიტომ გარბია იმიტომ რომ ჩვენთან ბევრი ისეთი გარემო ადამიანს აიძულებს რომ უკეთესი პირობების საძებნელად წავიდეს სხვაგან მაშინ როდესაც თუ პირობებს შექმნის პირიქით აქ მუშახელი გვაკლია საქართველოში და რატომ თქვი მოვიტანე ახლა ეს ეპიზოდი და მანდარი კიდე ისო სადაც ანუ რამდენად ბევრია ის ქვეყანა რომელშიც ჯობია გაიქცე საქართველოსთვის ესეთია ძალიან ბევრი თორე შეიძლება გერმანიიდანაც მოყავ ვიღაცა მიდის საქართველოშია სინამდვილეში არ გვეგონოს რომ საქართველო ბოლოსკენ არა რა თქმა უნდა საქართველო თავის მდგომარეობით სადღაც შუაშია დაახლოებით და რაღაც მაგ მორბიდა ადამიანები ძალიან ბევრი არის ქვეყნის უარის ახლა მაგალითად ნეპალში ვიყავი ერთხელ და
Rakai cu cana și scoră ture. Ce mi-a gubari Moldaveci, oda, ui, rakai cu cana conie, turme, era pe uria, e tu. Ana romeli ce înze, n-am duilat. Oare zdreși, unde ești? Oare zdreși, e beurat. Da, e hlam, era to, a gauși. Africa, ce am urbi, e n-am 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 urbi, Sladruar, ce am văzut, mera tu gausui ahlama schazi. Isrom, care e anași, viracevi, morbian, da, heli supleva, ama schudaus, es nișnaus, raun, care e anași, vitare, bă, uketesia, vidreshua, insua, care e anași. Magram, es ar nișnaus, imasro, hvala sa se ichne, ba da, es garantia arekne, ba. Am zis, iar ar heli, o hazgasmuli, ce e runaunșin, da, adreo, es hvanairat, hdevo, da, ahlao. Asta e ce ales-o mere, adreu, halchit, vitonar, nici n-au dat o tradiție, s-o da, mereu, vitonar, și leva, halchma, nici n-au dat, da, baris, a fost de fost. Adreu, șroma, pas de vodă, da, ahla, ca nu ne sirebe, nimic, nici n-au șroma, și zgudon, da, asta e ce ne co, es rasgamu, ce es. Am cunzul de acra, cu ea, corumpo, cu ea, tu, robot, cu ea, da, ginda, incorne, și ginda, America, și trebuie să te vii, o să ginda, Australia, e sabolo, ce am și aseti canone, bismire, bada, bevri, aseti canone, bismire, bada, gamo, ce s-o rescue, ne vii, ne ne la, ce s-o den, țin sula asta, ganu tare, asta, și ele, bă, ucan, ucan, ca uite. Acum dau am atât prima sro, tu magali ta dise tirame mohta, rogori cahla mohta Chile și roța marxisti prezidenti a ECS. Medzalian guli de varo, Chile sacme, albat vava țera, dise verogut. Venezuela, ca vida, Venezuela, gerchi de ormoțițilisti, nertirti moținave cu Ana Iho, Samhret Americaș. Da, sunt așa, Venezuela, sunt la vaccin, sunt la vaccin, sau bari e mezero, ce ne-a periar cu vaccin, da, am tot verul, când ti trebuie, am noi salarii. Ramis Kona, Ramis Kona, niște lovarac, ma ce ar fi să ulze, da, ima zero, eu costamu ki de bulli, cu ecnis economicul, în gomarul, mașin Singapuri, hata ki kohana unda e o zresa. Da, Venezuela undi dres. Da, Venezuela undi dres. Venezuela, scovela zemeti, nautobia, clamis, ert period, pirul la gilze, o ert sub masarul zahangon, me ureziari, interesat, sa mocine, sa arma sus period zevina. Are colșat oași, ert tip iruelia, nautobis maragevita, Ertie, o lazi garibia, indenia garibia, halki, Venezuela, dan garbis Columbia. Saidan, as halki, swagan garbis, sarcios, sașonela. Columbia, Sakartulos, Aranairi, Sakartulos, Anglia, Sori, Moscova, Saku Trebit, Utirtobi, Sora, Datskoba, Kamuit, Simas Rus, Sakartvelo imgzas rasat chvedet ma 10 წელი მოანდობა, Sakartvelo გაივლის 10 წელიწადში. Და ახლობით 15 წელიწად ჩვენ შეგვიძლია ევროპის საშუალო დონეზე გავიდეთ თუ საკუთრების ურთიერთობებში დავალაგებთ. Საკუთრების ურთიერთობები, ანუ კერძო საკუთრება უნდა იყოს კერძო საკუთრება და არა ის ვითომ ჩემი როარ და სინამდვილეში ჩემი როარ არის რა. Ესე არ გამოვა. Ну ამაზე ჩვენ გვილაპარაკია და შეგვიძლია უფრო დაზუსტებით ვილაპარაკოთ, მაგრამ ახლა ამ ეტაპზე საკმარისია და ეს უნდა გესმოდეს, რომ ქვეყნის განვითარება არ არის, ასე ვთქვათ, მერტის მერ განსაზღვრული გზა, არამედ არის ის გზა, რომელსაც მოცემული მოსახლეობა აირჩევს და გაყვება და თუ აირჩევს მარქსისტ და კომუნისტ პრეზიდენტ, გაატარებს, იცხოვრებს, ისე როგორც არის ახლა დღეს ვენესუელაში საქმე და მიიღებენ მალე ვენესუელას საწუხაროდ, ჩილე ძალიან მიხაროდა, რომ ჩილეში ძალიან ბევრი კარგი რეფორმა გატარდა და სამხრეთ ამერიკაში დღევანდე, აი მიმდინარე პერიოდამდე ჩილე იყო სამხრეთ ამერიკის ყველაზე მდიდარი ქვეყანა. სამწუხაროდ ეს ასე ალბათ აღარ გახდა. ბევრი რომ ისტერეს ჩვენთან საბჭოთა კავშირის. რომ ისტერიან, იმიტომ რომ ინფორმაცია არ აქვს, შეიძლება ადამიანს მისტიროდეს თავის ახალგაზრდობას. Მაგრამ თუ ის სისტემა იცი რაც იყო, იმას მისტიროდე ნიშნავს, რომ მაშინ ანიპარავდი. Ან რაღაცნაირად იმ რესურსები მიპარავდი რა, მოკლედ ის მოპარვა. Არა, თუმცა შეიძლება ესედაც ვთქვა, რომ ის ცუდი სისტემა, რომელიც იყო, ადამიანის მაშინ უფრო კომფორტ შეიძლება აცხობდა, ვიდრე ჯერჯერობით ეს რაღაცა გაურკვეველი კვაზი სისტემა. Ანუ ამაზე არ არის საუბარი, რომ ის კარგი იყო. შეიძლება ჯერ ჩვენ უბრალოდ ვერ გავიგეთ, ვერ გაიგეს ჩვენმა მოქალაქეებმა ამ რა მოწყობისკენ მივდივართ. Რეალურად ხო ეს ბოლო 30 წელს თუ შორინა შეხედოთ დემოკრატიის და დამოუკიდებლობის დისკრედიტაცია ხდება ამ ქვეყანაში. ო ადამიანებს ეგ შეგზნება აქვთ რომ რა მოიგეს მას შემდეგ რაც დამოუკიდებლები გახდნენ და ეს რუსეთისგან არის თუ უტვინობისგან არის თუ რავი ის გამოცარი დამთხოვების კომპლექსი. ყველაფერის კომპლექსი ერთად ეს ხალხი არ გაიმყუნება ეხლა მოდი ესე ვთქვით. Uhorebe, nu, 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 n
შრომა, გარჯა, გამდიდრება დაფასებულიყო და დიდარი ადამიანი დაფასებულიყო, რომელიც თავისი შრომით გამდიდრა ან თავისი უნარით. ეს იმდენად ძლიერი რამ იყო, რომ ბაში მართლა ფასობდა, იქ სარაჯიშვილი რო იყო და ზვალაშვილები რო იყვნენ და ვიღაცები, ისი დამსახურება იმით, რომ მათ მიმართ ჩამოყალიბდა ის, რომ ასეთი ადამიანებს ქვეყანა წინ მიყავთ. კომუნისტებმა ეს ძალიანად მოსპეს. ახლა თავიდან ვიწევს ამ აზრის დამკვიდრებას და განვითარება, რომ ერთია რომ მოსპეს და გააჯინეს ჩვენში ზოგადად, ან ჩვენში ხალხშიც კი ვინც მაშინ არ ვიყავით, ესე ვთქვა, და დაბადებულებიც კი, ხო, იმ ადამიანების, ასე ვთქვა, აღზრდაშიც კი ჩაჯდა ეს ინფორმაცია. კი, თითქოს ვინც რაღაცას აკეთებს, ის ცუდი კაცია და უნდა გააკულაკო და გააცინბიო და რატო? არავითარ შემთხვევაში. ხო, რატო? დღე ფიქრობ რომ პრობლემები გაქვს, თქვა ქედმაღლული იერის ქალბატონმა. იგი აშკარად შეწუხებული ჩანდა იმით, რომ დამოკიდებული იყო ადამიანებზე, რომლებიც თავის ქვეშ შემდომებად მიაჩნდა. ცნელ მომდგრანმა ლამაზ მაქმანიანი სხვისახო სიტუაციებზე მიიდგა, მიდო და თქვა: პრესამ თუ შეიტყო, რომ მე ქალბატონი ინსი დაპატიონებული ვარ, ჩემი ქმრის კარიერა დასრულებულია, ნეტავ ამის საპასური გადავაშავე. თქვენ როგორ მოიცეოდით? ქალბატონმა ინსმა ხელი გადახვია მის გვერდით დაბმულ ახალგაზრდა წყვილს და განაგრძო. რამდენიმე წლის წინ დიდი სახლი მქონდა მყავდა სამი შვილი, რომლებიც საუკეთესო სკოლებში დადიოდნენ, მე კი ვაპირებდი, რომ ჩემს კარიერას დავბრუნებოდი. ჩემი ერთი მეზობელი ბევრს მოგზაურობდა და მას ფხოვდა შეერჩია ესეთი ადამიანები, რომლებიც შეიძლება სახლში დამხმარებოდნენ. მან ჯიო და შერი მირჩია. მეც მაშინვე ორივე დავიქირავე. შერი შესანიშნავი მებაღე და მძღოლია, სახლში უამრავი რამის შეკეთება შეუძლია და სხვაგანაც მეგზავნება. ჯიო კი ნამდვილი განძია. ჩემი მხსნელი იცის ბავშვთან ურთიერთობა, როგორც კი დამჭირდება მაშინვე ჩემთან გაჩნდება ხოლმე. სამჭირელს ამზადებს, ასუფთავებს, მაშვის, ათას საქმეს აკეთებს, შემზე უკეთ. ბავშვები გიჟდებიან მის ნამცხვრებზე. სახლში რომ მივდივარ, შემიძლია ქმართან ერთად დავისვენო და შვილებს ვეთამაშო. ერთხელ ყველაფერი კონდა და ასეთ ხელს შეწყობას ყველა ინატრებდა. თქვა ჯონათანმა: მე რა მოხდა? თავიდან ყველაფერი კარგად მიდიოდა, შემდეგ ჩემმა ქმარმა ახალი თანამდებობა მიიღო. ერთი ლინიების ბიუროს ხელმძღვანელად დაინიშნა. ინტერესო ბიუროთავისთან, ხო? მისმა ოპონენტებმა ჩვენი ფინანსური საქმეები გამოიკლეს და აღმოაჩინეს, რომ ჩვენ ჯიოსა და შერის საპენსიო გადასახადს არ ვიხდიდით. რატომ არ ვიხდიდით? იმ დროს ეგარ შეგვეძლო, რადგან გადასახადი ძალიან მაღალი იყო და შემოსავალი კი დაბალი. გარდა ამისა, საპენსიო სარგებლის უფლება მაინც არა. ანგარიშის სარგებლობასთან დაკავშირებით პრობლემები გვაქვს. ამ იყო ხმა ჯიო. ცოლმა შემოჩნევად ხელიობის გადა წარჩულა. თქვა ჯიოს ახიფათო. ჯიო ცოლს თამამად შეეპასუხა. ქალბატონი დამეხმარა და ახლა ჩვენ დავეხმარებით. შემდეგ ქალბატონ ინს მიუბრუნდა: თქვენ სიკტუს გადაგვაჩინეთ, როცა ჩვენ ელსა და დამორის კუძული და ჩამოვედით. ჩიმშილი და ომი გადავიტანეთ. არჩევანი არ ქონდა: გამგზავრება შიმშილი ან სიკვდილი. ასე რომ კონუბაში ჩამოვედით, ქალბატონი რომ არ დაქმანებოდა ცოცხლები აღარ ვითნე. მართალია თქვა შენი ხმადაბლა. ახლა წუხარ რომ ქალბატონს ამდენი საზრუნავი გაუჩინეთ. ჩემ ქმარს აღარ დააწინაურებენ კეთილინების ბიუროში, შეიძლება ახალ აღარ ძველ სამსახურში დააწინაურონ. იგი კორუმპოს პირველი კომიტეტის თავმჯდომარე იყო, რომელიც ეროვნულ ღირსებას უწევდა პროპაგანდას. ეროვნული ღირსების პროპაგანდა უწევდა. არა, მაგრამ ყურადღება მისაქცევია რა, იცი? თითქოს რაღაც სასაცილოა, ეროვნულ ღირსებას უწევდა პროპაგანდას, მაგრამ ახლა გადმოვიტანოთ ჩვენ რეალობაში. კეთილინების სამინისტროს. ხო არიან ჩვენთან ადამიანები, რომლებიც ქართველობას იცავენ, რომლებიც ღმერთი ცავენ შეურაცხყოფისაგან. კი ბატონო. რომლებიც აი რაღაც ეგეც ასწავლებს და აი და ასწავლია არის პირველა სახელებს ვითქმები რა, რომ ეს ყველაფერი არის ინტეგრირებული თითქოს გენში თუ რაღაც. აი ხო, არა და მე მეორე ხერ აი როცა უკვირდი რა ხელა უაზრობა. კი. შენ თუ ღმერთ შენი დაცვა სჭირდება, რანაირი ღმერთია ის, რომელსაც სჭირდება შენი უვიცი ვიღაცის დაცვა? თუნდაც უვიცი არის რა ვიცი, თუნდაც ვიცი იყოს და არის უვიცი. ხო, რანაირი ღმერთი, რომელსაც სჭირდება შენი დაცვა? თუ ღმერთია. კი, თუ ღმერთია, ხო, თუ არის ღმერთია, აბა რატო ამობრო ღმერთია? ხო, აი სასწაული. თუ გინდა იმაზე ქართველობას რომ რანაირად მოწა მართონ ქართველობა? ჯერ ერთი დაუშვათ, ხო? სრული უაზრობა, მაგრამ მეორენაირად შევხედოთ. ვისაც უნდა შენ ქართველობა, რომ წარწმევა შეიძლებაოდეს რაღაცნაირად. არა, მან არის პასუხი, რომ ქართველობის წარწმევა ნიშნავს, რომ ქართველობის ადგილზე სიცარიელე უარ დარჩება. რაღაც თქო შეიძლება, ანუ ვიღაცა ცდილობს, რომ ჩვენს გონებაში სხვა იდეა შემოასახლოს ქართველობის ადგილზე, ასე ვთქვათ. კი, ქართველობა კი არა ინტერესებს, თურჭელი ინტერესებს. სხვანაირად დაგვიფხვროს. თურჭელი ინტერესებს. მაგრამ მაგ არის პრობლემა, რა არის ქართული ცხოვრების წესი, ის რაც კომუნისტების პერიოდში ჩებისიც ხლერთ. არა, თავისთავად. ლუტობას უფრასთან. თავისთავად ეგ არა ქართველების მოგონებული. ა? ეგ არ იგულისხმება მუდამ ქართველების დამცველებიც არის, მაგას არ გულისხმობს მაინც და მაინც. შეიძლება კეთილი განზრახვები არ და მართლა იბძვის ვიღაცა. კი, რა თქმა უნდა, ეგაც უნდა დაუშვათ. მართლა იბძვის, მაგრამ ჩვენ აქ უნდა დავინახოთ ერთი რამე. როდესაც ქართველობას იცავენ რაღაცა ურაპატრიოტული, ეს არ უნდა იყოს მისაღები. თუ ჩვენ გვინდა რომ შევინარჩუნოთ ჩვენი თავი და ვიყოთ როგორც ქართველები და მაგრები.
unda primul lucru, canatul e bule bine unda. Ați măcut, bagașii. Da, ram, rasat, ilie, a câteva, da, îmi metzcam de sau guneșii, da, ramat, liti, ris camus, cei nu arse băut, aris, isro, ilie, ce am văzut, șezlu da, es cartulit, era câteva da, cartulit, canatul e băga, avțela, mașină de la cartulul. Ați măcut. Da, amitau arse băut, dreș cei, magram. Așa, cei tu uvița da, arkevit, miotuvit, ragat sevis, da, sos, mașină, iar și mine nu sunt, mi-e că sorod mașină da, ucargau, timas razguac. Mengoni, tavari gamohatul e patriotism, salisisro, șeni sahemzi po așin. Tu ești șezdeli, a se ghi, șen miahzi ima, se ghi. Har patriotism. Da, da, scoiba, scoiba, va da o fixire, că direct ca scoiba, sahemzi po scoar, da, cu egana scoar. Cu egana ari, zis, s-a dat. Anu, bedniere, zgot schovrebs, zamate bulebs, da, se șemne da. Da, xia dari schovme, lu, halki sa azri, tu nu vori cuega na. Da, a dari schovme, isat sahemci, isat sahemci, cu stalasus, ma trebuie martiri, o trebuie tot, tunca, sahemci, cu șeu zri, lu, halki, ian muot, postul, ara, ara, isat, iar ugur, sat, ugur, ispen, ghida, da, xia și nu zdau, trasno, xia, ara, vinge, ki trebuie, mei, se gada, ucute, da, isat, sahemci, povar, mu, gled, he, porme, bine, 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 რომ ადამიანს, რომელსაც, რომელიც იძახს პატრიოტია და პირობითად უნდა თავის ქვეყნის კარგად ყოფნა, შეიძლება აქ ძალიან ცოტა იყოს ვინმე, ვინც გულწრფელი არ არის. Ანუ გულწრფელი შეიძლება ზუსტად ისინი არიან მოწმელები, რომლებიც ვთქვა ხალხს, რომ შეიძლება მე ძალიან მინდოდეს ჩემი ავადმყოფი ახლობლის განკურნება, გულწრფელად მინდოდეს. Magram, ეს არ მაძლეს, მე უფრო შევდედა ქირურგიული ოპერაცია გავაკეთო მე. Машин. Мана ეგ შეიძლება როდესკულია ცოტა. სახელმწიფოს შენებლობაში. პრინციპებს ვაკეთებ, რა თქმა უნდა. სახელმწიფოს შენებლობაში ყველა უნდა მიიღო პირიქითე კაია რომ ჩაერთო და აკეთო. კი, რა თქმა უნდა, ოპერაციაში ხაჭაჭერა რა. Мана ეგ ქირურგიული ოპერაცია შეგვიძლია რომ აი ვიღაცა მიაწოდოს ლანცეტი. ო, ან გამოიტანოს თეთრეული, მაგრამ ეს პინცეტს უნდა იჭერს ეს ლანცეტს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე შევეცდებოდი, მე პოვა ისეთი ადამიანი, ვინც მაგ საქმეს ჩემზე კარგად გააკეთებდა. ხო, თუ ვიღაცას უნდა გაუკეთონ ოპერაცია და ის ადამიანში გაღელვებს, ხო, შენ არ გაუკეთებ. მე არ გაუკეთებ. ხო, მაგაში. გაი, მოკლედ წავედით ცოტა სხვა მხარეს, მაგრამ თავი არის აქ, მოკლედ ხედავ ჩვენ სიტუაციას, რომ რაღაცა ტიპის მოწყობა არის, რომელიც უკვე პრობლემას უქმნის როგორ ახალგაზრდას დასაქმებაში. Tu rato ramizezi, te ha modi Magnan, lupta să facem o tonsă, care vii așa sulevi. Romele vii ceva, dar cine îndeori magnan, iar vii lupta și dar vii, mușeau sub promet, stii transgațile vii, iapat, da strapat, i se cacme, sa catemele, sa scalotoni, si hasa cacme, kideta. E ti tutit, ca Jackma. Ahali așa sulevi, si neam de opile visat, tu vii, mi se zebia serus. Matro, ce si alicien, cine consulise, na, cultura. Da, ce ulei vii, mi-a pasat, mat, ce mai trebuie. I sini, sa cutar si tot scris, sa fi scoșa ene, da, ce am ovid, ne robot sub scoile, magnan, pa lopis, alas, droci, de bata, ca da, mi sa, matu, sa cacme, si alicien, sa alis. E zgzau, vrotulie, vii, trei, romele, ce ne Ანუ ეს ხალხი და დაუსახლებელი ტრეები და ტრიალი მიტრები. ხალხი ზურალი როგორ არის? ბევრი ადგილი. აა ახლა ავსტრალია ვახსენებ, ხან ავსტრალია 90% უდაბნოა ქვეყანა. ხალხი ზურალი სულ თავს არიდებ და აუტისებელ ადგილებს და ქალაქის მაურიან და არტიურ ცხოვრებას იჩენთ.
შემდეგ ალბათ მაინც მე ჯექს უპასუხა. ჩემმა ქმარმაც იგივე არგუმენტებიც აღენა ახალი ახალმოსულების წინააღმდეგ. იგი ყოველთვის ამბობდა, რომ ახალ ახალმოსულებს ჯერ ენა და წესჩვეულებები უნდა ესწავლათ, ვიდრე დანარჩენის ნებართვას მიიღებდნენ. მათ უნდა ჰქონდათ ფული, საკუთარი თავის წმენა და ფლობდნენ ხელობას. გარდა ამისა, არ უნდა მიესაკუთრონ ისაკუთრონ ადგილები. ჩემმა ქმარმა შეიმუშავა კანონ პროექტი, რომელიც მიზნად ისახავდა იმ ადამიანების იდენტიფიკაციასა და დეპორტირებას, რომლებიც არ მოთხოვნებს არ აკმაყოფილებდნენ, მაგრამ წინააღმდეგობას წააწყდა. არალეგალური ახალმოსულების აღწერილობა უფრო ჩვენ შვილებს შეესაბამებოდა, ვიდრე ისეთ ადამიანებს, რომლებიც ჯიო და შერი არიან. Am dros o tachi ori, am zis mondgar uniformeșii, chatsmuli, ca ce mă uit, orice, și topi dabuli, ali, șavi, zahli. Nu, au dat gezi, pita, ca batonii, insiscă, n-ai rezolvat, zahli, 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 იოსა და შერისკენ ერთხელაც არ შემოუხედავს. დანარჩენები ამბავს თვალს ჩუმა დადებდნენ. დამდგმელოსე ჩუმეს მხოლოდ ჯაჭვების მარმოდა. როცა კალატონის სიტუაციას მიეფანა, ცოლები იოსა და შერის მიუბრუნდნენ. ჯაჭვები შეხსნეს დანარჩენებს მოაცილეს და ერთმანეთსაც დააშორეს. ცოლები უხეშად უბიძგებდნენ საპირისპირო მიმართულებით და უყვიროდნენ. წაეთრი არ არაბო, წაეთრი იქ სანაც მოხვედი. ჩვენ არავის ვაყენებთ ზიანს, უდარითანო და შერი ჩვენ დავიხოცებით. ეს ჩემი საქმე არ არის, შეუღლინა მცველმა. მეთოზე ქალი დაელოდა, ვიდრე ისინი თვალს მიეფარებოდნენ და კარეს მიჯახუნებდნენ, მერე თავისთვის შეილატარაკა. სწორედ ასე რომ არის. ჯონათანი ცოტა არ იყოს თროლამ აიტანა, როცა წარმოიდგინა რაბედიელოდა ამ წყვილს და შესაძლოა თავადაც. მან თავი ასწია და ქალს კითხა. ისე იგი ყველა მისამ ჯაჭვით არის დაგმული აქ, იმიტომ აღმოჩნდა, რომ მუშაობის უფლება არ აქვს. ქალმა ერთ ახალგაზრდა კაცზე მიუთითა, რომელსაც თავი ხელებში ჩაეგო და უპასუხა. ამ კუთხით თუ შევხედავთ, იგი გამონაკლისია. თავობა მას მოთხოვა ხელი მოეწერა ჯარისკაცად მუშაობაზე. მან უარი განაცხადა ასე, რომ ისი ჩვენსავით ჯაჭვები ჯარის პრობლემა იქაც არის. ხო, ანუ თან რა არის, რომ ესე იგი შენ თუ გინდა რომ იყო მოქალაქე, ის ახება ჯიოსაც და შერისაც და ამასაც, მაშინ რაღაც წესებსაც ანუ გარდა იმათისა აქვს გასავლელი, რომ ჯენ ენა ისწავლონო ისტორიო რაღაცა, მაგრამ როცა ხელშემოართმევ და ხდები იქაური, მაშინ ჯარშიც უნდა წახვიდე. თუ ჯარში არ მიდიხარ, შენც ისეთივე ხარ, როგორც ჯიო და შერი, მოკლედ. ანუ არიცავ ამ ქვეყნის მოქალაქის სავალდებულო რაღაც არ წახვალ და შენია ჯიო. ხო, ესე იგი მაშინ არ იქნები, ესე იგი პატრიოტიზმი მოქალაქე. ანუ თავისუფლებაზე ცოტა ესეთი წარმოდგენა გვაქვს, ეგ პრობლემა. აი, ჯარის პრობლემა ჩვენთანაც, აი ძალიან ისე რთულად გასაგებია რატომღაც რა. ადამიანები ვერაფერ ხვდებიან, რომ ძალით ადამიანის ჯარში წაყვანა ისეთივე მავნებლობა და ისეთივე არასწორია, როგორც ძალით გააკეთებინო ნებისმიერი რამე. არა, თან ჯარი კიდე უფრო მძაფრია მას შემთხვევაში. მე ერთი ძალიან მარტივი ხარ, როგორ ვიცი, შაბლონური ის მაქვს მოფიქრებული თავის დროზე, როცა ჯარზე აკრძალოზე რაღაცა იყო. ვისაც ჯარში არ უნდა, იმას რა უნდა ჯარში? იმას იარაღი როგორ უნდა? ხო, აი მაგას, ხო, მაგას გეუბნები. ხო, აი მაგას მახსოვს, მე ვიყავ ჯარში. გაჩნიაში მაგას ჯარში. ვიყავ ჯარში და მახსოვს ჩემი ისინი ვინც ისე აი უმე რომ დაიწყებოდეს პირველ ჩემ კაპიტანს მივახვრიტავ. ეგეთი გაწყობა იყო. წარმოიდგინე აკადე რაღაცა პროფესორი იყო ისეთი. ხო, რატო? იმიტომ რომ გაჩნია როგორ ჯარში არიდა დასულა, ხო? ბიჭო, შეიძლება რომ თუ შენ ქვეყანას გაუჩნდა, შეიძლება ხალხი შეიძლება არ მინდოდეს, მაგრამ ჯარში სადაც გაგაცნია ჩემ შვილს რაღაცას. მე გავუშვი. ეს არ არის ხო საბოლოო ჯემში მანდამდე დავდივართ, რომ ადამიანი მოქალაქეებს ატყუებენ, რომ ეს არის ჯარი. თუნდაც მართლა შეიძლება კარგი ჯარი რო იყოს. ვიღაცებს უფრო მოუნდეთ რა რაღაცა ფორმით, აი თუნდაც მართლა ჯარი ნიშნავს, რომ შენ რაღაცას ინტერესი თუ გაქვს რაღაცა ჯარის კაცული, რაღაცა ცხოვრების იმას გაიგე. მამაკაცო რაღაც ისედაც დანავითარებს. ვიშკაზე და არაფერი და აი ეგ რანაირი ჯარია რა. შეიძლება სამშობლოში ჭირდებოდეს და დადგე, მაგრამ აი ეგ არ არის სამშობლო, რაც ამ შემთხვევაში ამათ აყენებს. ჯონათანი კარგად ვერ ხედავდა ახალგაზრდა კაცის სახეს, მაგრამ მაინც ვერ გაეგო, რატომ უნდა ქალაქის უფროსობას, რომ ასეთ ახალგაზრდა კაცს ებრძოლა მათ მაგივრად. რატომ აძალებდნენ მას, რომ ჯარისკაცი იყოს? მათი აზრით ეს ერთადერთი გზაა ჩვენი თავისუფალი საზოგადოების დასაცავად. ჯაჭვების ჩანუში მეთევზე ქალის მამ ჯონათანის ყურთასმენამდე ზლის მიაღწია. ვისგან დასაცავად? კითხა ჯონათანმა. მაგრამ ვინც ეს ჯაჭვები დაგვანდო? გაბაზნა ქალი. ესე დასუნდა ეს თავი. ძალიან საინტერესო გარემო არის. მე ფიქრობ, რომ ამერიკა რო არის, ამაზე თავიდან შევთანხმდით, ხო? დაახლოებით და მაგ ტიპის ქვეყანაა. დასახლების ნაწილში ხო ევროპელები ეგრე თავს არ აღიქვამენ, რომ ეგ რაღაც დროს დასახლდა. ვიღაცა ყოველთვის ამას დასახლდა. კი, რა თქმა უნდა. ეს ამერიკა კუნძული, მით უმეტეს, რომელიც ისტორიულად ცნობილია. თვითონ ეს მოვლენაც როგორ მოხდა, მაგალითად, ავსტრალია, ამერიკაში ყველა მიდიოდა თავისნებით. ავსტრალიაში დამნაშავეებს ასახლებდნენ.
Zelandiași ასევე თვითონ ჩადიოდა ხალხი. Ხო და ეს ისტორია ჩამოთრეულების ქვეყანა არის ჩამოთრეულები ჭალებში რა შემთხვევაში ამერიკა. მაგრამ ვიღაცებისთვის ალბათ არ ყოფითად გეჩვენება ეს შეზღუდვები რო იყო ერაზე ეს ახალმოსულები. საქმე ის არის სწორი როგორ არის მაღაზია დასაფიქრებელი. იქნებ მართლა სწორი, იქნებ სწორად იქცევიან რომ ზღუდავენ. გარკვეულწილად მე მგონი სწორია ახლა აი მაგალითად სახელმწიფო საზოგადოება რესურსებს არ ჯავს რომ გაზარდოს ის ახალი თაობა რაღაც წესებს მიაჩვიოს, რაღაც მოქალაქეობრივი ვალდებულებები. ეხლა წარმოვიდგინე, მიაღწიე რაღაცა რომ ამოვდით განათლების დონეს. Ну, შემოუში რაღაც დიდი ნაკადი სულ სხვა შეხედულებების ხალხი, სხვა განათლების იქო ყველაფერი აგერევა იმ სახელმწიფოში. ხო და ეგებ ეგ სახადია, ასე რომ ვთქვათ, რომ შენ თუ იმ რაღაცებს შემისულე, რასაც ვთქო, ანუ პირობიდან ამერიკა. Მე გთავაზობ კომფორტს, დავუშვათ, გთავაზობ კარგ ცხოვრებას. რა, ოღონდ მოთხოვნები მაქვს, რომ ესენი უნდა შეასრულო. კი, მოთხოვნები აუცილებლად უნდა იყოს. რუსეთი, აი რუსეთი მაგალითად, ხო? ხო, იგივე საკეთებდა აი ქუჩაში ადამიანები, შეიძლება გაიჩერებიათ და გამოედეპორტებიათ, ანუ დაეჯანიმებიათ ან რაღაცა ექნათ. სათვითორთვით ნაუ. ხო, მაგრამ თავისთავად რუსეთი ეგეთ მოთხოვნებს, აი ტიპიურ რაღაც ამერიკულ მოთხოვნებს, ისწავლე ჩემი ენას, არ გეუნებოდა ყოველ შემთხვევაში. არა, რუსეთში მას უთა პოლიტიკა რაც უფრო ზრუნავ შენი სახელმწიფოს კომფორტზე და რაღაც წესებზე, მით უფრო მეტი შეზღუდვა გექნება ჩამოსულის მიმართ. ანუ რაც უფრო შენ დიდარი ხარ, მით ეს ადამიანს უნდა ჩამოვიდე და ისარგებლოს ამ შენი უპირატესობით. ماشي, როცა ეს დოლარი შენი შექმნილია და არა მისი. და არა მარტივია. მაგრამ ნადარი მეორე ვარიანტი, აქ ორი თვალსაზრისი არის. ერთი მე ეს სისტემა, ეს ვითარება შევქმენი მე და მეკუთვნის მე. მაგრამ მეორე ის რო ჩამოვიდა ეს ადამიანი, ის ხო ტყუილა არ არის, ხო საქმეს აკეთებს და იქიდან მას შეალფასებს. მეცხეირობ ხო ისე? ხო, მეცხეირობ. ის ქალბატონი ინსი ხო ხეირობდა რომ ის სოლქმარი დაიქირავა. ხო, თან ორივე მოსწონს. აქ საუბარი არის იმაზე, რომ ეს მისია. ცუდად არ მუშაობენ, კარგად მუშაობენ. იდეალურები არიან. და მთავარი ამცან აქ პრობლემა აქ იმაში კი არ არის, რომ თვითონ მოსახლეს წაართვა რამე. არა, მოსახლესაც მისცა უპირატესობა, თვითონაც კმაყოფილია და კმაყოფილი არის ლორდთა საბჭო. რატომ? გადასახადში უმცირდება. შემოსავალში უმცირდება. კი ბატონო, იმიტომ რომ ესენი ვერ მუშაობენ, ასე ვთქვათ, თეთრად. ხო. მაგრამ რომ ვერ მუშაობენ თეთრად, ესეც ხო მისი შექმნილი კანონების შედეგია იდეაში. ხო, და თეთრად რომ მუშაობდნენ ეს ორი ადამიანი, აი გრინ კარდა არ უარყოფილი იქნებოდა კონკურენტი ვარიანტი რომ მიიღო მაგალითად, ხო? და გასაგებია. მიდი ხარ ამერიკაში მუშაობ და ამადი კონკურენტუნარიანობა რაზე დგას ამ შემთხვევაში, რომ იაფი მუშახელია? კი. კი, ერთ-ერთი ეგ არის. და ეს ხო კომფორტია საბოლოო ჯამში დამქირავებლისთვის. ანუ თუ შევხედავთ რომ ჩვენ ხალხი ვქმნით სახელმწიფოს რაღაცა წესებს ვადგენთ და უშოთ წესები როცა არ მუშაობენ კორუფციის არის რა წესები თუ არ მუშაობენ და მე მაგალითად ეს მიძვირებს ცხოვრებას ანუ მე ვინც ეს სისტემა მოიფიქრე და მე მაქვს ალტერნატივა რომ ესე კი აღარ გავაკეთო არამედ ვიქირაო ვიღაცა ვინც ნაკლები დამიჯდება და ყველას უჩვენია ალბათ რომ იქირაოს ამერიკაში ვინც ნაკლები დაუჯდება სახელმწიფო როდის უნდა მიხვდეს ამას და რა უნდა ქნას არძავის მიღმა. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ეს ხო არის мотиваტორი თქო ამას ვამბობ. არჩევისას ამ კამა როცა აირჩიე ხო თავარი мотиваტორი ეს არის უბრალოდ. თორე იქაც იპოვლინ და ზვირიან ისეთ მძღოლს და მე ბაღეს და ქალს რომელიც საჭმას აკეთებს. ოღონ ზვირიან სადა? ეკონომიკური მიზეზი არ არის ესა. ადგილობრივი კონკურენციას ვერ გაუწევს ჩამოსულს თუ გადასახადს იხდის თეთრად მუშაობს და ის ჩამოსული არ იხდის და არ უძღვირს. მსგავსი საკითხი ჩვენ გავარჩიეთ. თუ გადასახადს დაწევ იმდენად რომ ეს გადასახადის ზომა არ იქნება იმდენად ძიმეთ ვირთი რომ კონკურენციაში შევიდეს ჩამოსულთან მაშინ უკვე ეს პრობლემა ასიმწოვეთ აღარ დაუდგება ეს იგივეა რომ როდესაც ჩამოსვლა არ უნდათ ეგ არის დაახლოებით იგივე როდესაც დიდი კომპანიები ცდილობენ რომ რაღაც აკრძალვა გააკეთონ რაღაც საქონლის იმპორტზე რასაც თვითონ აწარმოებს მაგალითად ან დაუშვათ რაღაც ბაზარზე შესვლაზე მაგალითად წვრილ ფინანსურ ორგანიზაციებს არ შეუძლიათ საბანკო ბიზნესში შესვლა, იმიტომ რომ თავიდანვე დიდი ბარიერია დაწესებული, რაც მარტო მსხვილ ბანკებს აწყობთ. და ასე შემდეგ, ეს ზუსტად იგივე ვითარებაა რა. ყველა ცდილობს, რომ იმაში, რაშიც თვითონ არის დაკავებული, სხვებს შეუქმნას ბარიერები, რომ კონკურენცია შეამციროს. ანუ იგივე მებაღე თუ არის, დაუშვათ
Corumpoși, romelic. Icauria. Icauria. Da, interesul e roar ce am avut de sis, aer cu aim, ce înscrie. Da, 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 îmi s-a irigat teva, îi s-a idanat smorbien. Ar fi fost. Verasudis vermia. Kidets ro dakhortsindes adgilobrivze, mains vermi igebs Qataris mokhalakeobas. Isini valdebuli arian daemorchilon im kanonebs rats Qatarshi, anu is 13% mosakhleobis, is 87-is realurat mudmevi mosakhleoba. Magram tu romelime Qatareli gadaqvets ro ai shen saptqes uk chem kveqanas deporti ak mashin. Anu aravitari garantia ara gakro khval ar gagasakhlebs vigatsa. Anu ar moqohar vigatsas gagishvebe ra shen kveqanas. Nebismier sakamis upleba. Nebismier Qatare. Nebismier ert adamias tu ar moqohar im kveqanas. Mokhalakeobis miqeba. Lapasikoni adamias. Kho demokratia ar ari upleba. Chem kveqana amos. Ra demokratia katso i. Da, kho. Magram mokhalakeobis miqeba saintereso protsesia. Shen tu ginda 50 tseli tskhore mokhalakeobas ar moqtsemen. Arabebi ar mușaube, realurat. Realurat, disini arian, ragați, plobelebi, bașovina realurat, didrebi arian, ta, pacti urat martveli pena, ta, da, mușaube, si zdan arceni halhi. Mă gram, vitareba, ok, tise, cecnul, realurat, ima sapte, are cum crebat, simizga. Da, doulati, cune. Olu ceahui de catarși, ce am cine roze, cele mițuri, dar ragați, e bici diaris, mă gram, mi dis gamba lebulim, ce ne vlupa, nu puli, și oves, n-autovi bevri, arau, tu magat gazie, cu bevri, mă gram. Oricum, tu ai avut tragarii, nu? Ahla, da, nu, scoragat se vița, tu ai avut Qatar, sau ai avut Hazebi, ești tididi, sau ai avut companie, mă gândesc, da, cu ecana patara, ești tibetul. An Martelov, se reformați mușau, sau se ușa, trebuie să ce n-ar avea ce, tropi, de uite, tada vine, nu cam ochi, tro, ar mai uiți unul, ce e de vara. Și nu am mai uiți unul, ce e de vara. Oricum, tu ai avut. Ce te-ar mai gândi, ca și rele bule, concretul politicul, s-ar putea să arase, ce bufie, în ramă, mai gândi, India, roce, nu pot mai multe de Qataris modelsi, da? Ce mi-am putut să-ți dăm dintrebi rom, să cartul lui o să interesu oamenii, pentru că ce am o lenda, că îmi ușaube. Da, aman, a cam uit să am din nebata vreo mașină, ce înțeau ele că bit, da? Nu, tu meti oamenii, ce am o axa mușaube, de ce nu brau duc nebit, mati dam kira oblebi, e să arăt ce nu e rana ikne, da? Da, că Qatari s-a respirat, da? Asta e, o să get model, meu brau, da, model și armon s-a sisro, triahol, magaze și ileba, doula, ce sunt cumneli halhi pe evri, rog, ca să-ți zale în cargia. Da, uțfat ce ileva, țința sula de gam didreba, ma gram meu, în fel, dacă ți-am seam un nesru, gaviuli, calachis cu cep și de cartul la paraxul e gaviuli, se trovaze. Mă rog, tu ce ai dat, am zis, rog, ragața codi, ce ai să-ți codi, imi sunt coiești, mă zgurisu, banu, camotulis,
თვალსაზრისით. ანუ ჩადებულია ის, რომ ადამიანი, ვინც ჩემი მოქალაქე ხდება, ის ისეთი ინტეგრირებულია იქაურობასთან და ბებია და ბაბუ აყავს იქაური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ის მაინც უკვე რაღაცა ფორმით შენ ენაზე მოლაპარაკე შენიანია, როცა უკვე ოფიციალურად იმ ქვეყნის ნაწილი ხდება. დავით და ახლა ისე თაობები ისე გათვლილი, რომ შეუძლებელია, რომ არ ადგილობრივი ენა არ იცოდია რა. ხო, რა ზღუდა, ანუ აი ეგ პრობლემა ნაკლებია. საერთაშორის მაინც თანამედროვე ტენდენციები ძალიან ესეთია, ვერ გაიგებ რა, მე 10 ათეული წლის მერე რა იქნება. შეიძლება ეს პრობლემა საერთოდ პრობლემა არ იყოს. აი ეს ჩამოსული, ახალმოსული, ძასული. ხალხი აქედან ამერიკაში მუშაობს ახლა. ხო, მეთუმეტეს აი გუნდა მეთქვა. დისტანციური მუშაობა ხა ძალიან შეიძლება, რითი შეიძლება ეს როგორ განვითარდება. ახლა რკვეველი, ამიტომ თუ დაფიქრებულ ხარ ხოლმე 20 წლის წინ აი ეს ტელეფონი თუ წარმოგედგინოთ. რა თქმა უნდა, არა. ხო. მობილური ტელეფონი და ფეიჯერები და ისინი შემოვიდა მაგ 20-25 წლის წინ. ფეიჯერები ისინი ძალაგალა გიჯერდა ხოლმე. ხო, ზოგან ჯერ და ზოგან არ გახსოვს. აი მე გეტყვი, მანდარია და მანდარია ცერთად მუშაობდით, განათლების სამინისტროში იყო ინფორმატიზაციის რაღაც განყოფილება და მახსოვს აი ძალიან ალბათ იყო 93 წელი. აი მაზე მჯელობდით, აი კომპიუტერი რაში შეიძლება გამოიყენო, რა გამოთვლების გარდა. რაღაცებს ფანტაზიურობდით, ახლა ამდენს წარმოვიდგენდი. ფანტაზია მაშინ როგორ გაჩვენებდა. რა თემა ქონდა იქ დასაწერი რა, აი რაში გამოიყენო, ბავშვებს როგორ აუხსნათ, რაში შეიძლება გამოიყენო. რა საჭიროა კომპიუტერი? ალგორითმების თამაშის გარდა. კი. ძართული იყო წარმოდგენა მაგის. ხო, მეგობრები, მე წერან თქვი, რომ აი მათ 90-იან წლების რაღაც აი ალბათ მაგ დროს ამდენიმე მეგობარი ჯერ კიდე 90-იან წლებში მიყვებოდა ამ ამბავს, ოღონდ გვიან 90-იანებშიც როგორ კომპიუტერები შემოვიდა მეტნაკლებად რაოდენს ხალხში. თბილისში ეს შეკრებები, აი როგორც თქვენ ამბობთ, რაღაცა ტიპის შეკრებები იყო, კლუბები თულაშა წარმოიდგინეთ და ადამიანებს უხსნიდნენ, როგორ შეიძლება მაგალითად აი ინტერნეტში რომ ველოსიპედიდებს. ანუ როგორ აი ველოსიპედი როგორ შეიძლება იდოს, რომელიც ვიცით იქ. ანუ განა რამეს გონიერების პრობლემა კი არა, ანუ ფანტაზია, ანუ არ უშვებდა ტვინი უბრალოდ რა ამას, რომ ეს არის ინფორმაცია, რომელიც დაუშვათ იქ დევს და არა ველოსიპედზე. როგორ ვიყიდი მე კომპიუტერში ველოსიპედს? ანუ ეს იყო ახლახანს, ანუ შენ ყოველდღე ხვდები მართლობის ადამიანებს, რომლებიც ჯერ კიდევ ხნედვართ რა, დავდივართ ეს. ეგ ეგ 15 წლის წინ ჯერ კიდევ სრთული წარმოსადგენი იყო. ამაზე როგორ შეიქმნა? ხო, არა, თვითონ როგორც ინფორმაცია ამ შემთხვევაში მე არ ვაუბრ, აი იპოვნე ველოსიპედი, ან განა ამაზონზე და საყიდლად მარტო რა, ანუ თვითონ წარმოსახვა, რომ აი კომპიუტერში დაუშვათ რაღაცა ინფორმაცია არის და ამას ეს ხო ტელევიზორი არისო, რომელიც ვიცოდით, რომ ვიდეო იყო და რაღაცა ვიღაცა უშვებდა რა, ანუ ეს იყო რაღაცა ტვინის პირმი. მე ის თაობა ვარ პერფობარათები, გახსოვს პერფობარათებს რუბეს დავდითქო და დავალე ნახავდი პერფობარათებს. კიდე აი ეკონომიკასთან დაკავშირებით აკაც ხო ბევრი რაღაცა იცვლება, აი იგივე შენ რო ამოდი მარკეტი ჯერავს რა რეგულირებს. აი ავიღოთ მეტი წილი Google-ის შემოსავლები, საიდან არის? რეკლამებიდან. პროდუქტიდან ხო არ არის? კი. ანუ აი თითოეული მომხმარებლიდან აღებული ინფორმაცია მათი შემოსავლებია, სწორია? არა, პირიქით, მომხმარებელზე გაცემული ინფორმაცია. არა. აა, ხელშეკრულებას აღებული არა, სას გასცემს მე საბოლოოდ. არა. აა, იმ ინფორმაციას. აი, ჩვენ ინფორმაციას ყიდიან ის ფაქტიურად. ჩვენ გარასაც იღებენ, ამუშავებენ, რა გვინდა, რა მოხმარებს. სხვა პროცესი გავიაზრე, პრინციპში უბრალოდ მართალია, საინტერესოა. პროგრამისტებს ამუშავებენ, დიდხელფას უხდიან, მაგრამ რასაც ისინი ქნიან, არ ყიდიან იმას. ის უბრალოდ არის? ყიდიან იმას, რაც ჩვენ უფასო ჩევდივართ და ჩვენ ვაძლევთ. კი. აი და მაგას ვეძებთ. რას ვეძებ მე? ის არის მაგას 20. აი ჩვენ რასაც ეღავთქვით, იმას ხო ვერ წარმოვიდგენდით კომპიუტერი? ამას საერთოდ წარმოიდგენდა ეკონომისტი 1930 წლის წინ. ხო, მაგრამ ესეც ხო საბაზრო მოვლენა რაც ხდება. არა, საბაზრო ეკონომიკაში არის ცნობილი ეგეთი რაღაცა. სხვადასხვა. ეკონომიკის დაგეგმა შეუძლებელია. ეს
მიზე სუწერია, მე მგონი პროგრესის დაგეგმა. აბა ეხლა ვიფიქრეს, საით შეიძლება წავიდეს და როგორ? ხო და მაგარია ლაპარაკი. წარმოსადგენია, ვერ წარმოვიდგეთ ეხლა. ევოლუცია თავდაყირა შეიძლება დაატენოს იგი ეკონომიკის კანონები. არა, ეკონომიკის ის კანონი რომ უმავლის განჭრიდა შეუძლებელია ამაზე როგორ დააყენებ თავდაყირა. ვერასოდეს ვერ განჭრიდა მომავალში, ხო? შეიძლება გაარტყა. ესა მთავარი. შეიძლება პროგნოზი გააკეთო, რაღაცა გაარტყა, მაგრამ ვერ განჭრიდა სხვა ადამიანები რას მოიგონებენ და რა მიმართულებით წავალენ. ეგ შეიძლება განჭრიდო მთავრობის ქმედება, იმასაც ვერ განჭრიდა, მაგრამ ყველა მოქალაქე როცა ფიქრობს და თავისთვის სასარგებლოს ეძლევს, ეძებს ვირას მოიგონებს, შენ ვერასოდეს ვერ განჭრიდა მაგას და რა მიმართულებით წავა ეს ქვეყანა. ამიტომ არის რომ არა ცალკეული ხო, მაგრამ რაღაც ტენდენციები შეიძლება ახლა ტენდენციები არის ტენდენციებსაც რო კანონებით მართავს ეს შევხედოთ ხო, ეს რო კალაპოტებს ხო ეგენი ვიდგენენ ახლა ასევე კონცერვით სულ სამაც ეგენი კი არ ვიდგენენ. საქმე ის არის, ევოლუციის პრინციპია ეგ რა, ცდელობაა ბევრი, მე რომელიც გაამართლებს ყველა გადაერთვება მიდის იმ მიმართულებაზე, მე კიდე ახალი მცდელობები ეწება, მე რომელიც გაამართლებს და ასე ვითარდება. არა მარტო ეკონომიკაში და სოციალურ დამოკიდებულებაში, არამედ ცოცხალი სამყარო საერთოდ ასე ვითარდება. რაც მოხდა, ეს ეთნოგენეზისი არის ეს, რომელიც ასე ვთქვათ, ვერ გაირკვა ჯერ როგორ მოხდა პირველი იმების ცოცხალი ორგანიზმების ჩამოყალიბება, მაგრამ ამის შემდეგ ხდება ასე, თუ რომელიმე ნაწილაკში წარმოიშვა მუტაცია და ახლა უფრო სიცოცხლის უნარიანი, მაშინ ის მრავლდება, დანარჩენები იღუპება და ასე შემდეგ. ესე ვითარდება და ცოცხალი ორგანიზმი. ხო, ნუ ახლა ლაპარაკი არ არის რომ მარტო ერთი სახე ერთი ის ხდება, ანუ მილიარდი მცდელობიდან გამართლა ხუთმა, ის ხუთი აგრძელებს არსებობას და ისინი კიდე მილიარდი მცდელობიდან გამართლებს შვიდი სიტყვაზე ან რაღაცა და ასე წარმოიქმნება უფრო და უფრო დახვეწილი სიცოცხლე და მიდის რაღაც დონემდე და ასე ხდება ეკონომიკაში. ბაზარზე როგორი შრომა ფასდება უფრო დიდი გადასახადები, დიდი შემოსავალი აქვს ინდივიდუალიზირებულ შრომას გაცილებით. ანუ როცა რაღაცით გამოირჩევა. გადასახადები გულისხმობ. არა, შემოსავალი. აა, დიდი ხელფასი გადასახადები, ხო. მაგალითად, ფეხბურთელი, მომღერალი, მწერალი, რა, ნებისმიერი გინ პროგრამისტი, რაღაც სტარტაპი შექმნა. აი, ინდივიდი თუ ხარ და გამოირჩევი, გარანტია გაქვს დიდი შემოსავლების. დანარჩენი იძულებული ხარ რაღაც მასიურ წარმოებაში მიიღო მონაწილეობა და დაკმაყოფილი და იმ რაღაცე. ეს ტენდენცია იზრდება. და შესაძლებლობებით ამ ინდივიდებს ეზდება. კი ბატონო. ეგ არის სუფთად მოთხოვნა მიწოდების კანონის შედეგია. ხო ვიცით რომ მოთხოვნა თუ მეტია და მიწოდება საკმარისი არ არის, ფაზი გაიზრდება, ხო? და რადგან ინდივიდუალური გამოხატვა უფრო იშვიათი ის არის, რომ ინდივიდუალურად რაღაც შემძლე ადამიანი ასეთები რახან ცოტანი არიან, მათზე ფასი მაღალია. ის რაც ყველას შეუძლია, იმაზე ფასი დიდი როგორ იქნება მიწოდება დიდი. შესაძლებლობები. მე მაგალითად ჯერ ადგას ის პრობლემა, რომ ანუ ინდივიდუალიზმი გახდეს ერთფეროვანი. ხო, აი ეგ სხვათაშორის ჯერ არ ამგონია. ალბათ ეს გარკვეულ კატაგლიზმებს გამოიწვევს იმ ხალხში, ვინც ჩათვლის, რომ ის უსამართლოდ არის. ანუ ეს ამდენ შრომო და ის ვიღაც ფერმოთელი ბურთს აგორებს და არავითარ მნიშვნელობას შრომას ამ დროს. შენ მეაზრით, აი სწორედ ასეთმა ხალხმა მისცა ტრამპსმა. აი ვისაც უკვე რა გარკვეული პროტესტი ჰქონდა რაღაც აი ამის წინა. არასითანაბრის. ხო, აი რაღაც ესეთის, კი. არა, საქმე ის არის, როგორც გათავისუფლება ტრადიციებში რო უნდათ, აი უკან დაბრუნება, აი სწორედ დისკომფორტს გძნობენ ეს ხალხი. ეს კარგადვე მივხვდი ახლა რა შუაშია, იმიტომ რომ ტრამპს ხალხმა მისცა ხმა, იმიტომ რომ რაღაც არაორდინალურს და დამყაყებულისგან გამოსვლის შანსი გაჩნდა ტრამპს. არა, უფრო ამის მაგ პირიქით, აი სწორედ დამყაყებულმა ხალხმა მისცა, ვინც აი ამ დინამიურ ცხოვრებაში რაღაც კომფორტულად ვერ გრძნობენ თავს. ხო, არ ვიცი. შეიძლება იყოს ეს მენასაც ამოთ ყოველშემთხვევაში გამოხატვის ფორმით, მოდი ესე ვთქვათ, დემოკრატების და რესპუბლიკელების ანალიზი დღეს არ გამოვიგე, მაგრამ გეთანხმებით, რომ მიხვდათ ისე, რომ ამერიკა თავისთავად აღიარებს ადამიანის, ერთი ადამიანის ფას, დემოკრატები ბევრად უფრო უსვამენ ხას, თუნდაც განსხვავებულობას, ანუ მათ კონცეფციაში ეს უფრო არის, რამაც და უშოთ ამერიკა უფრო შეიძლება გააჭრელოს იმათი თვალით.
გამრავალ ფენომენს, კარგი სიტყვა არის ამ შემთხვევაში, ხო, მრავალ ფენომენს, მაგრამ შეიძლება იქით ვიღაცა აი ცოტა რესპუბლიკელობაც არ არის აქ კავშირში, ალბათ კონსერვატორული დამოკიდებულება არის ზუსტად ის, რომ ვიღაც არ უნდა იყოს ამოვარდნილი რაღაცა საერთო წესრიგიდან. ჩვენ ყველანი ერთნაირად განსხვავებულები ვართ და ის რატო არის უფრო განსხვავებული? ეხლა როგორ შეიძლება ელონ მასკი არ იყოს განსხვავებული? როცა კაცი მთელი სამყაროს წინსვლის საქმეს აკეთებს, როგორ შეიძლება ფორდი არ ყოფილიყო თავის ძეგლზე რაღაცა კაცი? ერთ ადამიანს რამდენი შეუძლია მით უმეტეს სოციალურ მისცემს საშუალება? და მე მაგალითად მომყავს ხოლმე სტუდენტებთან მითქოს, მე მგონი და არა მარტო რომ მოხდეს ისე, რომ სახლის დალაგება შეეძლოს მარტო ერთ ადამიანს და არავის სხვას. და ამ ადამიანზე იყოს რა მოხდებოდა? დამლაგებლის ფასი ხელფასი გახდებოდა უფრო მეტი ვიდრე მილიარდელის. არა, ყველას დაულაგებელი სახლი ექნებოდა. კი, ანუ რაც არის იშვიათობა და რაც არის ფული, მოიფიქრებდნენ რაღაცას. ხო, ანუ ვით მარგალიტი ობოლიო ის რო ამბობს, რუსთაველი რო ამბობს, რატო აქ იმ მარე ობოლ მარგალიტს დიდი ფასი? იმიტომ რომ იშვიათია, იმიტომ რომ ცოტა და რაც ცოტა იმას აქვს დიდი ფასი. ხო, მაგრამ მე ხო არის ხოლმე რა ჭირდება? ოღონ თუ არ ჭირდება არავის. თუ არის და ჩვენ მაგალითად აი ქართულ რეალობაში და ნუ თავისთავად მესმის რომ სვეტში ჭირდება რაღაც შემთხვევაში ესეთ რაღაცა ხდებოდა ხოლმე, მაგრამ რა გასაგებია რა მოსილებას იძენს და ნაკლები ნაკლები ნაუშვებდა შესაძლოა სო ნახავდო წელს არის მაგალითად ზოგის მეურნეობიდან პირობით და ძალიან კარგად კარგი ფასი ხოლმე და სტაფი ყველა თესავს გაისისთვის აფილოს და ფასე ხო, იმიტომ რომ ის რის გამო, იმის გამო რომ აი ეს უმარტივესი ეკონომიკური რაღაცა ბავშვობაში, უბრალოდ ბავშვობაში არ ჩავარდა თავში. მეორე წელს ბევრი სტაფილო იქნება და ფასი დავარდა. ხო, მე რა ფასი დავალია და მთელი არსი არის მე მესამე წელს არავინ არ დატესავს და ისო ბევრი იქნება და ეს თავის ანუ ვერეწევიან ესე. ეს მილა უცნაური არის. ამაჯობია რომ ერთმან რაღაცა დაწერო სტაფილო დატესოს, ან ვიპოვოთ ის ხოლმე აი ეს რაღაცა ზოლი ხო სადაც გადათხდება. ეს იგივეა წერმა. ამ შემთხვევაში როცა შეთანხმების გარეშე ხდება მუშაობა, მეტი შანსია რომ მეტნაკლებად თანაბრად დაიტესოს ეს პროდუქტი ვიდრე როცა ყველა ვიღაცას უყურებს, რა წელს სტაფილო იყო იაფი და ყველა სტაფილო გადაწყვეტ. ორიენტირი თვითონ უნდა გააკეთოს ადამიანმა და მაშინ არ მოხდება ყველასი ერთად დამთხევა ერთ იმას. ეგ არის გზა. კი ბატონო, მე ვფიქრობ რაღაცეებ ეს რეალობა რა ვითავისე წარმოიდგინე და დაუშვით, რომ არის მართლებიც და პონებიც ის ადგილობრივი ხა კონომოს უბრალოდ პლუს ევროპული აქ ამათ წესებს და მოწყობას ეს ამერცე შეიძლება გვეკამათა, მაგრამ უმრავლესობა საკუთარსავე მოქალაქეებს უქმნის დისკომფორტს. ეს იდეა და უშოთ აქ ჩანს, რომ უქმნის ვიღაცას და რის გამოც ამას ექნება და ყველა დანარჩენ თავში შეიძლება გვენახა, რომ ის საკუთარ მოქალაქესაც არინდობს თუ პოლიტიკური რაღაც გეუბნება არ ემთხვევა ერთმანეთის მართველებისა და რაღაც ხაზის და კორუფციით სხვადასხვა ფორმებით ესე იმართება ეს ქვეყანა. აი ბოლოს რო იყო ძალით ისა ჯარში არ უნდა დაუწასვლაო და ძალით ისა ის ხო მათი მოქალაქე იყო და ცალსახად სახე ცხადი იყო, რომ ადამიანს იქნება არ უნდა ეთოფის ხელში აღება და იქნება უფრო ეხერხება პილოტად მუშაობას სიტყვაზე. არავინ არ გეკითხება ჯარში რომ წაგიყვანენ, არავინ არ გეკითხება შენ პილოტობა გიჩემია თუ ტანკისტობა. ჩემც არ უკითხავთ ყოველ შემთხვევაში და არც გამიგია რომ იმეზე გეკითხება. ჯერ ეს არავინ არ გეკითხება შენ ტანკისტობა გინდა თუ მაგალითად რაღაცა სულიად ეკალური ლოჯისტიკის მენეჯმენტი რაღაცა ჯდომა და ბუღალტერია ჯარის. ხო, იმიტომ ეგ უკვე გააძვირებდა ჩემი აზრით რომ ყოველას შეეკითხო და ასე მოაწყო ძალე. არა, საქმეც ის არის შედეგი შესაბამისია და რუსული ჯარი ამიტომაც არის ინტერესული სიტყვაზე მხოლოდ საზარბაზნე ხორცად იყენებს თავისას. რაოდენობაზეა ორიენტირებული. 1000 კაცი მოგვიკვდა და ვერ მივახციეთ მისას. 10000 შევაკლავთ, მეც შევაკლავთ. რა პრობლემაა რა? ჟუკოვის ჩვენ ისიც ჯარია პრინციპულად აღვაწყოს. მაგალითად ჯარში რამდენი ადამიანი სახურობს საქართველოს ნაირ ქვეყანაში ყოველ შემთხვევაში სანარი გადამწყვეტი ჩემი აზრით და მე ვფიქრობ რომ უნდა იყოს იმდენი და ისეთი მაღალი პროფესიონალი როგორიც არის და სწორედ ტექნოლოგია უნდა იყოს
იმიტომ რომ დღეს ახლა თუ წამოვიდნენ ჩვენ გამოვიდეზე ვიკრიბებით ორი მომწერა ჩვენ და რუსეთი პირობით და რაღაცა დიდველზე ვიკრიბებით და ინდივიდუალური ბრძოლა მიდის ესე ეგენი რა თქმა უნდა ახლა სომხეთ აზერბაიჯანის კონფლიქტი რო იყო აზერბაიჯანმა დროინ დონებით მოიგო ის ომი ასე რომ თავისთავად ცხადია რომ და თან იმისთვის რომ ეს დრონები და ეს ტექნოლოგია მართო კიდე უფრო მნიშვნელოვანია ინდივიდუალიზმი ის რასაც ჯემალი ამბობდა წეხან ინდივიდუალურად ძლიერი პიროვნება გჭირდება ძლიერი არასტორი სიტყვა უნარიანი და მასშტაბური ხო მასშტაბ აზრო ამის გააზრების მქონე პიროვნება შეიძლება რომელსაც დაგეკმო მე სულ მეცინებო და ხო მეგივე მე ხლა სხვა სფეროს არ შევეხები განათლებაში რამდენიც მინისტრი დანიშნეს აი კარგი მენეჯერია მე მგონი ეს არის აბსურდი რა მენეჯერი რა შუაშია უნდა იყოს იმ სფეროს ლიდერი აი სხვანაირად როგორ გაი რას უნდა უმენეჯერო ეხლა სკოლებში როგორ აშენებენ იქ აგურს რამდენს მიიტანენ თუ რა აი მენეჯერობა განათლების მინისტრაში ჯერია მენეჯერობა ესეთი სიტყვა რომელიც განათლების მინისტრს უნდა იცოდეს მოკლედ კადრები აი არა ლიდერი უნდა რაღაც ლიდერი უნდა იყოს თავის ქვეყანაში მაგ კუთხე აზრის იმიტომ განათლება აი რა მენეჯერობა საერთოდ ცოტა ისე მასშტაბებს უნდა უხელმძღვანელო თუ რა არა მასშტაბებს აი კაი მენეჯერია რის მენეჯერი ხო აი მაგა მადარი შეცდომა რომ მენეჯერი იმისი მაგალითად სამშენებლო იმას ბიზნეს უხელმძღვანელობს ვიღაცა და ვიღაცა განათლების სისტემას უხელმძღვანელობს სხვადასხვა უნარები ჭირდება სხვადასხვა ხედვა ჭირდება მე საერთოდ მგონია რომ განათლების მენეჯმენტი საერთოდ შეუძლებელია და პირიქით მავნებლურია იმიტომ რომ როდესაც შენ განათლების მენეჯერი ხარ და ყველას ერთნაირ ინსტრუქციას უგზავნი თუ გინდა როგორი სპეციალისტიც არ უნდა იყოს უკვე შენ ბლოკავ რეალურად იმ სიახლების წარმოშობის შანსს რომელიც რა თქმა უნდა ვერ გაიგებ შენ გეშინია იმ სიახლების არიცი შენ დაბლოკავ ძალავნებრულად რა ხო რა თქმა უნდა რა გინდა მოწინავე იყო უნიფიცირებულია ყველაფერი მაშინ სიახლეები არ მოდის და განათლების მინისტრი თუ იარსებს უნდა იყოს სწორედ ის ტიპი რომელიც ანუ ხო შეუწყობს უბრალოდ შეშლებს შეუშლის ხელი შეუშლელებს არ მიაკარებს ხო და ეწოდინება ვინ უშლის და ვინ არა აი გონდა იცოდე სპეციალისტ მარგველაშვილი რო დანიშნეს აი მაგაზე ყველაფერი შეშინიაო აი ხო თითქოს იყო ასე მოწინავე ადამიან მაგრამ უნდა იყოს გაჟღენთილი იმ სისტემ იმ უნდა იქონდა იხარშები და არანაირი შანსი არ აქვს ჩვენთან ხო პოლიტიკური იერარქია სკოლა ხო და ეგ არის ვისაც ნიშნავენ დავალება აქვს რომ ეს როგორც პოლიტიკური იერარქია პრობლემები არ უნდა იყოს საქმე იყოს და გამოსადეგი ანუ ჩატაცა შეიძლება მაგის მენეჯერს ნიშნავს. განათლების დონეაციოს კი არა, არამედ ეს პოლიტიკური ამოცანა შეასრულოს. და სხვანაირად არ შეიძლება რომ იყოს მინისტრია, იმიტომ რომ როგორც მაგ ამოცანას არ შეასრულებს, აღარ იქნება მინისტრი, ხო? კი. შესაბამისად გაჩნია ვინც დანიშნა იმას რა მიზნებია. თუ მარტო გამოყენება უნდა ეს პოლიტიკური მიზნებია ეს ამ რეალობას ვამბობთ თქვენასაც ამოთვის კი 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 ამ რეალობაშიც და კარგი ლაკმუსის ქაღალდია რომ გაიგო ესა თუ ის პოლიტიკური ჩემთვის მუდამ იყო ლაკმუსის ქაღალდი ნებისმიერი პოლიტიკური ძალა განათლებაზე რას ამობდა და მე როგორ იქცეოდა და როგორ ვისაბარებდა და როგორ იქცეოდა იქ უცბად ფიქრავდი მე რა შეიძლება მოხდეს რა აი საზოგადოებისთვის ეს ძალიან კარგი ლაკმუსის ქაღალდი შეიძლება იყოს. კი ბატონო, და საბოლოო ჯამში ალბათ სახელმწიფო დამოკიდებულება საკუთარი მოსახლეობის მიმართ განათლებასთან და დამოკიდებულება არის პირდაპირ კავშირში რა ალბათ მე ესე მგონია, იმიტომ რომ ჩვენ რეალობაში ვცხოვრობთ, დრო გადის და არავინ არ ცდილობს რომ შექმნას გარემო, სადაც უმრავლესობა იქნება, თქვა გონება გახსნილი, რა ვიცი, რაღაც ინფორმაციის მატარებელი ანალიზის უნარიანი არ ცდილობს ამას. შეიძლება ვიღაცები ესე ამოვარდნილები ნიჭიერების საფუძველზე, გამართლების საფუძველზე, რაღაც გამონათების საფუძველზე ძალიან ზემოთ ხდებიან ამ საერთო ფონიდან, მაგრამ ეს საერთო ფონია ძალიან დაბალი. კი, საერთო ფონია ძალიან დაბალია და დასაყრდენი რითაც იკვებება ამ ფორმის სახელმწიფო, რომელშიც ჩვენ ცხოვრობთ, ესე მგონია. არადემოკრატიული, არათავისუფალი სახელმწიფო.
Da, ze mă trăi că rochteva și hoari și geba și hoari. Și geba hoari, nu e atunci. E ca problema. Ai achedan gamusa, ali te va roșe în cui exași market, is anusacu trebis, moțhoba, da, is mega argoni, e tertiari magram. Acum de ni beuri factori mukme de psu, e argoni, e gadan. Ai sacartuelos, moțhoba, i se rogurt, mai ține voda, o mete sobă. Care factori bie, zâmnișnulovan. Rusetis factori, care zâmnișnulovan. Sahnezi cum am xolod din Rusetia. Să spunem, uzurmul cos, jari diplomatii, rătșa ceruva, e gari sahnezi cum sahne. Xolo, șignit. Înțe ni sahne arii, xvela mezebo, înțe ni gamusavali. Radro suprovi povit, gamusavali. Roța, erti ministrie zepsta, arce stavis treși. Tu roți xvela adamiani e zepsta, țin văcuri de vid romelia ofruț armate buli. Romi cu sahla puri sa ministru, puri uke tesi gukne buda. Romar se budes băș, romi sa ministru, pro ia pat gukne buda. Rami sa coneli. Băș romi sa ministru, coi gukne buda. Iho, iho, iho. Da, rami upro ia uke tesa dikne buda. No, ai e gati sa ministru e biar se bus magram. Ma ti funcție ar și izle, băi, o să rămâi în rădu, când nu l-am învățat, o să-l învățăm. Ho, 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 merela, ra problema, șenșe ileva, condes, sahel, admagram, funcția, ra unda condes. Tu, funcția economicul, puneba, se ține, unde e ba, im soțiu și s-a dat ses, unda hlebodis. Is, helșem tchobikiara, helșem șlelichneba, ugeteșem tchobikiara pe zargaketips. Pirvedicși, martuis, șesadze lubebi, unda miece, ima da mie neps, visat ce uzliat, martu. A da, visat mi znebiak, co da... Ti, nu da mi se se. A e gari problema. O me, o ara. Problema, problema aris, e. Ai gamo, o asu ara. Tu, zemo da mi nișne ma magalta skolis directori. Mașina e gari problema, mi tot mi sva damnișna ma una și a pasos es directori, scorat. Da i mi damnișna, ăla director nișna sa cartoloș. Magram me vau piriki. Tu me xni școlas da me chem principiebit vastav, me nișna directors. Șen șen directors da nișna, is is direct, sva directors da nișna da. Ama șuris ikneva konkurencia. Sva nișna chem directors. Ho. Tam ragaț, nu, radcon erdbașa, dar amar ramdenime țelțaci uga gamochteba ro. Turme am cazmă ro danișna director de școală ruaț, o is cargat mușau, sufru da țarmatebeș miaxte da. Ima ro danișna, ima ver miaxte. Omon de gesa xela simqoeși, țarmatkeni garebi. Mitor șeileva, șen danișne cargi da șen ma vili mușaos, mitor rom usamot lo garebo da vigasa sudile. Evande, pirove. Pirekitis cargi iset da pirispireba șevides ik adgilze. Ande jovan sa labarakot khome, tavar e saidan vitsxebt sashvels. Evande, pirobeshi es mohedeba. Imitom rom xdeba saerto shablonuri martva am skolebis. Kerzo skolebi ki arsebs, magram qvelas aqs ragat saerto isa imas unda gaqnen. Da me gamigia kerzo skolis masavlebleiskan aseti dachivleba rom enao im ragatsao rom una shevitano to is tekstebis ragasebi rom una shevaso tam makulaturi shevsebas upro medros vandomebto vidre bavshebistvis sasavlo protsesi momzadebas. Sota cheris, bodish. Ყველაზე კარგი სიტუაცია სკოლებში როდეს ეხო იცი? შევარდნაძის პერიოდში, როცა განათლების ამის საერთოდ არ მუშაობდა, იყო თავისუფლება. ისევე როგორც საბჭოთა კავშირში 30-იანი წლების დასაწყისში, აი 20-იანების დასაწყისში. მაშინაც არ იყო არ მოიცალეს. Ai mai Makarenko, dai zam, bevri ახალი პროექტი, bevri რაღაცა იყო, რაც მე საზღვარგარეთ დაინერგა ის. Roța că e mochida, să fim țipă. E cu cocea cu deva. Unificația sa gătebs, am unificația și șeileva, zanam progresul, ragața, dai pinetis, magalite, zusta, dis, momente, iar mult o să fie. Aș mai la școala de etnai, da, duce. Da, e distanța, ar gătze deva. Ai pinetis, armateva, ritia, ai zrun varuar, e gari zrun vis harzi, ai armateva. Zan zruna, să fim țipă, radcma unda, chance, magram. Ragaț, magaldones miacțios, tanamedro, se veri knebo. Ai,
როცა ესეთი ისა კულევა დარდება, მთავარი არის რო წაიკითხა რაღაცა, რაც წაიკითხა, ის ისე გაიგო, რაც იქ წერია, თუ აღარ გაიგო. აი ეს არის მთავარი ამოცანა და ეს პრობლემა ჩვენ გვაქვს. А Facebook-ში თუ შეიძლება საერთოდ არის პრობლემა. ეს ჩვენთან ნუ შეადრე, აქ საერთოდ არ არსებობს. ეს აქ ჩვენთან ვერ შეადრე რა, ვერც და კიდე რა არის, მე მგონი, სკოლის გახსნის უფლება უნდა ჰქონდეს ნებისმიერ ჯგუფს. კი, სახელმწიფოს. და იმ სკოლას უნდა აფინანსებდეს სახელმწიფო. Ну, გარკვეული ძალიან ისეთი წესები უნდა იყოს. Da, სახელმწიფო უნდა აფინანსებდეს სკოლას. ვაუჩერი იქნება თუ რა? ვაუჩერული ვარიანტი, მაგ ვარიანტზე შეიძლება. აუცილებლად უნდა აფინანსებდეს სახელმწიფო. მაგას მე მირჩენია, რომ ის ფული, რომელიც სკოლის დაფინანსება მიდის, გადაეცეს იმ ოჯახს, სადაც ის ბავშვი. კი ბატონო, გინდა ასეთი ფორმა, ეგ ფორმა არის. უბრალოდ სახელმწიფო უნდა აფინანსებდეს. სწორედ ეგ არის, ეგ არის უკვე კონკურენცია. ეგ უკვე თავისუფალი. ანუ თუ სახელმწიფოს ეს გადაწყვეტა მაინც მიღებული აქვს, რომ ბავშვს ხარჯავს რაღაცა ფულს, ეხლა აქედან შენ უნდა მივიღოთ იდეალურად და კარგად რომ დახარჯოს. და კონკურენციისთვის საჭიროა სხვადასხვა ფაქტორი. მარტო კონკურენცია კი არა. აი საერთოდ სკოლის მიზანი რა. მოამზადოს ბავშვის აღზრდა, ხო? განათლებას თავი დავანებოთ. აღზრდა. და აღზრდა ხდება რაღაც ფასეულობების საფუძველზე, ხო? და აი ჩვენ სამივა შეიძლება სამივეს კონდეს სხვადასხვა საფეოდო შეიძლება ერთმანეთის საპირისპირო და ჩვენი შვილები ერთ სკოლაში რატო უნდა სწავლობდნენ? კი ბატონო. და თან იმ სკოლაში იქნება მეოთხე ადამიანის ფასეულობები დანერგილი, რომელიც ჩვენ სამივეს არ მოგწონს. არც წარმოგწონს. ამიტომ ფასეულობების მიხედვით შეიძლება რამდენი რაღაც ჯგუფი, არ ვიცი, ნუ ეგ რაოდენობა განისაზღვროს, ახლა ორკაციან სკოლას ვერ გა რაღაცა. არა, რატო? შეთანხმდნენ სკოლაში, როცა ორბავშვს ასწავლა. მშობლები ძირითადად აქ მშობლებზე უნდა იყოს. შეთანხმდნენ, მოდი ხსნით სკოლას. სახელმწიფო ყველანაირად უნდა ეხმარებოდეს ამ პროცესს. ხო, თავარი ხელსარუშლიდეს. უნდა ეხმარებოდეს. თავარი ეგ უნდა იყოს სახელმწიფო. ეს არის რომ უსახმური იყოს სახელმწიფო და ხალხს მისცეს საშუალება რომ თვითონ გააკეთო ყველაფერი. ხო. ხო, ეგ არის მთავარი, რომ თუ ხელს არ შე მე აი რეიგა სახე ეს უსახმური უნდა მოუწოდო სახელმწიფო პირდაპირა, რომ არამდე არ მინდა ხალხი კანდომი, არ მინდა შენი დაფინანსება, არ მინდა რომ ფული წამართო. არ გააკეთო არაფერი. ხო, არ გააკეთო არაფერი. ეს არის ეგრეთი თეორია. აი იდეალური მაგალითად სახელმწიფო იდეალური სახელმწიფო რა არის, რომ ის არჩანს. ჰო. და ყველაფერი მუშაობს. კი. კი, აი ბევრამეშია სფეროშიც, იგივე იდეალური გადაადგილების საშუალება რა არის. აი შენ მოინდომე და აღმოჩნდი იქ სადღაც. და მე გამომგონებლებისთვის ეს არის ძალიან სერიოზული ის ანალიზის საფუძველი და მე მანდედან მოდის გამომგონებლები. კი, თუ შეიძლება მას იდეალური გამოსავალი. კი, მასეთი იმით არის მიღწეული ის, რომ ჩვენ ნელ-ნელა მივდივართ და უშოთ თავიდან გაუგებარი იყო ტელევიზორთან და მისვლიყავი გადაგეტრიალებია, ხო? მე მივხვდით, რომ არა, მისვლას ჯობია შორიდან გადარტო, ხო და შორიდან შუაში იყო ილაგებიც. ხო, ჯეჯეს დაგვეზარა. რა? ესე გადავდი. აი იდეალური მასშტაბები. ჯოხით რომ თავი თუ გაჩნდა. იდეალური მასშტაბები რა არის? იდეალური მასშტაბები. რომელიც არასწავლის, მაგრამ ყველას სწავლობს. კი, მასშტაბი. და ხომ აი ფინეთის მაგალითი ხო არის დაახლოებით? კი არ უჩი ჩინებს ის. კი, კი, აი მაგარი სასალო გარემო. კი, აი გარემო. იგივე უნდა იყოს, სახე არ უნდა ჩანდეს, არ უნდა ეხებოდე, უფრო სწორედ, არ უნდა გძნობდე. ეს ხო ერთად ყოველ ფერში შეკეთება. ჩვენთან კიდე არავშავს. მე მაქვს ეგეთი წარმოდგენა რა, უცხოელი დაემართა და მე საქართველოსში დავაყრდი ესეთნაირად, რომ თბილისში რომ ყოველ 150-200 მეტრში ხედავ პოლიციის მანქანას, ეს გიქრის განწყობას, რომ ეს არის საშიში ქვეყანა და არა უსაფრთხო. კი, უსაფრთხო ქვეყანა, სადაც პოლიციის ხმა საერთოდ არ გესმის. კი, გერმანიაში სხვათაშორის მუდამ ჩემ აი პოლიციის მანქანის დანა რაღაც პატარა დისკომფორტს გიქმნის რა მუდამ. ისე რაღაცა პრობლემა ხდება რა, ანუ რეალი გესმის, მოაგვარეს ან მოგვარეს რამე. უბრალო წარმოუდგენელია ხა წერეთლის ქუჩაზე და უშოთ რაღაც პირობითად, ხო? რო გაივლი დინამო სტადიონიდან და მიხვალ დიდუბის მეტრომდე, რო შეხვდება 15 პატრული, 7 აქე და 8 იქი. გონია რომ რაღაც კრიმინალურ ქუჩაზე დადიხარ, ხო? აი ეგ არის უშოთ. არ უნდა შემოთავაშო.
Rasa? Tuitem patru șeni la stoi. Șeni de bicioga, si de Idealuri poliție. Ეგეთი გამოთქმა არსებობს, რომ ყველაზე მეტი პოლიცია სადაცა იქ ხდება ყველაზე მეტი დანაშაული. Რა თქმა უნდა. ისო პოლიციელები ჩადიან. კი. კარგი, შეკრულებიც არის. რა გავედით ბიჭებო ეს ფინალში, საინტერესო საუბარი გამოგვიდა ჩემი აზრით, თავისი ვილაპარაკეთ. Клиенობაშიც ჩავშალეთ თემა, ეს ძალიან საინტერესო თანამოსაუბრე ყავდა ბატონ ჯემალი, რომელიც კადემსორი ეკონომისტია და არის მასწავლებელი, უბრალოდ მათემატიკოსია. არის მასწავლებელი, ასევე ჩვენს მაყურებელს ალბათ ძალიან დაახალოს ის ამბავი, რომ Windows-ის ქართული ვერსიის ტერმინოლოგიის შემოტანო ტექსტის და გაქართულების, ხო, ესე ვთქვა, თუ რამეს ჩვენ ვაპარაკოთ ქართულად მარკ პროგრამაში, ეს ისინი ჩვენი წვლილიც არის. კი ბატონო, მოსაუბრეს დიდი მადლობა ჯემალ მომძანებისთვის, რამე სხვა ბოლოს გაყვა გინდა ამის კაში და ისე. აი ჯემალ, ამას გეტყვი. ეს დამოწყობა მომწონს და საერთოდ ნებისმიერი ასეთი საგანმანათლებლო ღონისძიება არის ძალიან სასარგებლო. გეთხოვე და ვილაპარაკოთ. ანუ მადლობა თქვენს. დღეს არაორდინალურ გარემოში მოგიწიათ მოსკოვში. კი. კი ბატონო. ცოტა განსხვავებულია ხალხთან საუბარს რაჯობია. აა, ეს ასიამოვნოთ. მადლობა დიდი. კარგი, მადლობა სტუმრობისთვის. დაგეშვდებით. კი ბატონო, დაშვდებით. დიდი მადლობა უყურეთ იმერის დამერის ყველა ეპიზოდს, გამოიზარდეთ ჩვენი YouTube გვერდით და დაალაიქეთ ჩვენი გვერდი Facebook-ში, და შეჯამოთ და გადავწეროთ ამ შეხედულებით. და ნახეთ. ნახეთ, ჩანაზე დაგავიწყდა ისე. მე გამახსენე.